აქ ყოველი დღე მზის ამოსვლამდე ბევრად ადრე იწყება და დროც თითქოს სხვაგვარად, წარსულსა და მომავალს შორის მიედინება. აქ აღმოაჩენ, რომ საუკუნოვანი მიწის გამოცდილება თანამედროვეობისგან შორს სულაც არ არის. აქ ტრადიციები და ინოვაცია ერთი მზის ქვეშ იჭერს სხივებს. ეს კახეთია, მხარე, სადაც მზე ყველა ამბავში მთავარ სათქმელს ამბობს და ყველა თავგადასავალი მზის ენერგიით არის შთაგონებული. 2013 წლიდან ყვარლის ბაგა საქართველოში წარმოადგენს ერთადერთ ინდუსტრიულ ფერმას, რომელიც აწარმოებს მაღალი ხარისხის ძესს. ეს კი იმიტომ, რომ ჩვენთან ყოველდღიური საქმიანობა ეფუძნება სიზუსტეს, მკაცრ კონტროლს და პასუხისმგებლობას. აქ თითოეულ პროცესს მნიშვნელობა აქვს, ცხოველის ზრუნვიდან რძის წარმოებამდე. ფერმის ინფრასტრუქტურაში განხორციელდა 1.4 მეგავატის სიმძლავრის მზის ელექტროსადგური, რომელიც ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორმა Helios Energy-მ Huawei-ს ტექნოლოგიაზე დაფუძნებით განვახორციელეთ. დღეს ეს სისტემა ფერმას სუფთა და საიმედო ელექტროენერგიით ამარაგებს, რაც პროცესების სტაბილურობასა და ეფექტიანობას უზრუნველყოფს. ამგვარი გადაწყვეტილება დაგვეხმარა არა მხოლოდ ხარჯების ოპტიმიზაციაში, არამედ სრულიად სხვა საფეხურზე აიყვანა ჩვენი პასუხისმგებლობის შეგრძნება მომავლის წინაშე. პროექტი აჩვენებს, როგორ შეუძლია მზის ენერგიას მხარი დაუჭიროს ენერგოინტენსიურ ინდუსტრიებს, როგორიცაა რძის წარმოება, საიმედოობისა და მდგრადობის გაუმჯობესებით. სწორედ ამ მიდგომას ეფუძნება ჩვენი თანამშრომლობაც. მზის ენერგიით, ტრადიციით შთაგონებული, მომავლისთვის შექმნილი.